პროდუქციის მიწოდება ხდება პირდაპირ საქართველოში შუამავლების გარეშე, რაც იმას ნიშნავს, რომ ფასნამატი ჩვენ პროდუქციას არ გააჩნია. ჩვენ ზრუნავთ ასორტიმენტზე, ვცდილობთ არ მოვაკოთ უკვე არსებული პროდუქცია და შემოვიტანოთ, რაც შეიძლება მეტი სიახლეები ჩვენ საწყობში. საწყობი მდებარეობს თბილისში. რაც შეეხება ჩვენი პროდუქციის ელბის კომპანიის შემადგენლობას, ასე ვთქვათ, პროდუქციის შემცველობას, ის არ შეიცავს მავნე ნივთიერებებს, როგორიც არის ფორმალდეგიდი, როგორიც გახლავთ წყვია და ასე შემდეგ. და ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი პროდუქციის ნებისმიერი ნომენკლატურის შემადგენლობა, ანუ MSDS-ის პასპორტი, რომელიც დევს ჩვენ საიტზე და ნებისმიერ შეუძლია ნახოს, თუ რისგან შედგება ჩვენი გელები, გელაკები და ასე შემდეგ. მოგეხსენება ჩვენი ვებ გვერდის მისამართი გახლავთ nailshop.com.